როგორც ვიცით რა ამას ქვია და ჩვენ გავით სცენაზე. ლეგრანი რას გოლია? აი იგრძნობოდა ჰაერში მისი აღშფოთება, შეშინება, ის რომ დადგა რაღაც საოცარი წამები სცენაზე და სცენაზე მოგეხსენებათ, მაგრამ თქვენ რომ თითო წამი ერთ საათს უდრის. ზოგჯერ ერთ წელიწადსაც კი. ძალიან ჩქარა გარბის დრო და აღმოჩნდი სცენაზე აი სიბნელეში, სულ სიბნელეში და მესმის როგორ მეუბნება ბრამადანაზე, რაც ეკუთვნია, თუ შეიძლება რამე დავუკრათო. მე ვთქვათ, თუ მივალთ როიალებამდე, ორი როიალი იდგა სცენაზე. თუ მივალთ როიალებამდე, რასაკვირველია დავუკრავთ. და მივედით ის მაესტრო მიბრძანდა თავის როიალთან, მე მივედი ის რომელიც იყო ჩემთვის. და აი სულ სიბნელეში დაიწყო თავის ერთ-ერთი შედევრის დაკვრა. რასაკვირველია, ნოტებს ვერც მე ვხედავდი, კლავიშებს ვერც მაესტრო, მაგრამ თავი დავართვით. და ზოგჯერ გონია რომ სუსტი ხარ და იბნევი, მაგრამ ამ შემთხვევაში კიდევ ერთხელ დამტკიცე, რომ არტისტი სცენაზე აუცილებლად იპოვეს გამოსავალს. მით უმეტეს თუ დაახმარება მუსიკა.